მთავრობის სამოქმედო გეგმაში ერთ ძირითად პრიორიტეტად, რომელიც ხაზგასმით აღრის აღნიშნული, სოფლის მეურნეობაში აღმავლობა დასახელებული. მიღწევის ორ უმთავრეს ინსტრუმენტად კი ფერმერთა რეესტრის შექმნა და კოოპერაციის წახალისება. Კანონი კოოპერაციის შესახებ უკვე ძალაშია, მის აგიტაციას კი მთავრობა სოფელ სიარულით აპირებს, დაახლოებით ისე, როგორც ეს საუკუნის წინ კოლექტივიზაციის პროპაგანდისთვის ხდებოდა. Ოთარხმელიძე ოზურგეთში საკუთარ საოჯახო მეურნეობაში ჩირსა და ცუკად სარეალიზაციო დამზადებს. ნედლეულის ნაწილი საკუთარ ბაღჩაში ეგულება, ნაწილს კი მეზობლებისგან ყიდულობს. საქმიანობა სეზონურია, ამიტომ ოთარი თვითნაკეთი დანადგარებით შემოდგომის ხილს ამუშავებს, გაზაფხულზე კი ჩაის ფოთლებს. Თუ თავიდან მხოლოდ ოჯახის სარჩოს მოსაპოვებლად ზრუნავდა, ახლა უკვე წარმოების განვითარებასა და უფრო მსხვილ მასშტაბზე გასვლას სურს. წინა წლებში წარმოადგენდი ამ ჩემ პროდუქციას ბაზარზე, ზოგიერთ სუპერმარკეტს ვაბარებდი რაღაცა და წელს უფრო მინდა, რომ უფრო სერიოზულად ვიმუშაო ამ საკითხში. ჩვენ რაც საწარმო გვაქვს ახლა, ამას პირველი რიგში სჭირდება ის თანხები, რომ ნედლეული შევიძინოთ და მივიტანოთ ბაზრამდე. ეს არ არის მარტო ჩემი პრობლემა, ერგვლივ რო უყურებ ჩემი სამეგობროა, ჩემთან ერთად ვინც მუშაობს და ყველას აქვს, ბევრს აქვს რა, ორ შემთხვევაში რაიონში ასეთი მსგავსი საწარმო. ნედლეულის გარდა პრობლემა გასაღების ბაზარიც არის. სოფლებში გაბნეული წვრილი მეწარმეები მსხვილ დაკვეთებს ვერ იღებენ. ამიტომ გაერთიანებაზე ბევრჯერ უფიქრიათ, თუმცა საქმე ბოლომდე ვერც ერთხელ ვერ მიიყვანეს. როცა ვიღაცა მოდის და დიდი რაოდენობა უნდა შეიძინოს, მასაც პრობლემა ექნება, ეძებოს უნდა ასე კარდაკარგა. Გვინდა გავერთიანებულიყავით და მონახაზად დარჩა მხოლოდ და ვერ განვახორციელეთ, რომ იტყვიან ამ საქმეს თავი არ შევასხიდა და ეხლა ტენდენცია წამოვიდა ასეთი და უფრო ჩაუჯექით ამ საქმეს. გაერთიანებაზე ახლიდან ფიქრი სახელმწიფო სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების მხარდამჭერი პროგრამის ამუშავების შემდეგ დაიწყეს. შესაძლოა მომავალი წლიდან გურიაში ჩაის, ხილის და თაფლის მწარმოებელთა კოოპერატივები ჩამოყალიბდეს. ასეთ შემთხვევაში სახელმწიფო მათ დამატებით საგადასახადო შეღავათებსა და გრანტის მიღების შემთხვევაში დაბეგვრის ნულოვან განაკვეთს პირდება. საგადასახადო შეღავათები, ეს შეღავათები შეეხება როგორც მოგების გადასახადს, ასევე ქონების გადასახადს და ასევე საშემოსავლო გადასახადებს და გარდა ამისა სააგენტო მაქსიმალურად ეცდება, რომ მოიძიოს თქვათ ბაზარი როგორც შე და ასე გარე და ამ რეალიზაციის ნაწილშიც მხარში დაუდგეს. კოოპერატიული გაერთიანებების პოპულარიზაციის მიზნით სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების განვითარების სააგენტო შეხვედრებს ქვეყნის ყველა რეგიონში მართავს. ფერმერებს ახალი შეთავაზების უპირატესობები კარგად ესმით, თუმცა ამბობენ, რომ თუ შიდა ბაზარი იაფასიანი იმპორტისგან არ იქნა დაცული, მათ შემოსავლებს ვერც კოოპერატიული გაერთიანება ვერ გაზრდის. მაშინ ექნება მოტივაცია სხვა გაერთიანებას, შეპესებს, იმეწარმებს, ამ კოოპერატივის გაერთიანებას, თუ ეს ბაზარი დაცული იქნება, სახელმწიფოს მხარდაჭერა ის მარტო კი არის, რომელიც დაბეგვრა შეუმცირდეს, გრანტის მოპოვებაში ხელი შეუწყოს. მთავარი არის ჩვენი ბაზრის დაცულობა და ბაზარზე არასასურველი პროდუქციის, უხარისხო პროდუქციის მოხვედრა, რომელიც ფაქტიურად ცუდ გამოვარებას შეგდებს ჩვენს მეურნეს. კოოპერატივებისათვის საჭიროა გრანტის სახით ტექნიკის გადმოცემა. ალბათ უახლოეს პერიოდში თანდათანობით დაიხოცება და დავხვაწავთ ყოველივე იმას, რაც დებულების და კანონის საფუძველზე არის. რა თქმა უნდა, დაფინანსება უნდა იყოს და პირველ რიგში ტექნიკა. სასოფლო სამეურნეო კოოპერატივების რეგისტრაცია სახელმწიფო დეკემბრიდან დაიწყებს. მცირემიწიანი ფერმერების უმეტესობა საკუთარ გადაწყვეტილებაში ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. თუმცა სოფლის მეურნეობის სამინისტროში ფიქრობენ, რომ მომავალი წლიდან ქვეყანაში რამდენიმე კოოპერატივი მაინც ამუშავდება და მათი წარმატებული ფუნქციონირება კოოპერატიულ გაერთიანებებში უფრო მეტ მსურველს მოიზიდავს. ძალა ერთობაშია, მართალია, და ამჟამად ცალკე აღებული ფერმერის ძალაც საკმაოდ სუსტია. მსოფლიო ბანკის მონაცემების მიხედვით აგროსფეროში დასაქმებული ერთი ქართველი გლეხი ამჟამად წელიწადში საშუალოდ $2500 დოლარის ქმნის. ეს მაჩვენებელი კი შეგვიძლია ვიზუალურად ნახოთ, რომ ბოლო 12 წელია მხოლოდ ცირედით გაიზარდა და ის სამჯერ ჩამოუვარდება სომეხი ფერმერის შედეგს და ორჯერ თურქი ფერმერის შედეგებს. გრაფიკზე ვხედავთ, რომ უკრაინამ, რომელიც საქართველოს დონეზე დაახლოებით 10 წლის წინ იყო, ამ პერიოდში ორჯერ გაუმჯობესა გლეხის პროდუქტიულობა. ქართველ გლეხს რეგიონში მხოლოდ აზერბაიჯანელი ჩამორჩება, როგორც ამას ვიზუალურადაც ხედავთ.
და რა არის ამის გამოწვევი მიზეზი, რა უშველის და უშველის თუ არა ამას კოოპერაცია საერთოდაც რამდენად რეალისტურია კოოპერატივების მასობრივი წარმოქმნა არსებულ ვითარებაში, ამაზე ახლა გოდერძიშვილი საერთაშორისო ორგანიზაცია ქეას ექსპერტი ისაუბრეს. მოგესალმები ბატონო გოდერძი, ეს იდეა რომ ხელი შეგეწყოთ წარმოქმნისთვის კოოპერატივების სოფლად, თქვენს ორგანიზაციას ჰქონდა არაერთი წელია და ამაზე გრანტებიც გამოიყო, რაღაც წახალისების მექანიზმები, მაგრამ ამდენაც ვიცი, საკმაოდ რთულად წავიდა საქმე, ხო? რა არის უმთავრესი მიზეზი, რაც აფერხებს, მიხვდათ იმის, რომ ყველას ესმის, რომ თუ გაერთიანდებიან, თქვა ძალა ერთობაშია, რომ აი ეს არ ხდება სოფლად? მიზეზები ძალიან ბევრია. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩემი აზრით მე არ მინდა ჩემი შეხედულება ყველას მოახვიო თავს, მაგრამ იცის ნაციონალიზაცია კი არა პირიქით. ჩატარდა მიწად დაურიგდა ფერმერებს, ეგრეთ წოდებულს, მაშინ კოლმეურნეებს და საბჭოთა კოლმეურნეების თანამშრომლებს, თლად ბოლომდე მოფიქრებული და განსაზღვრული არ იყო. ეს უფრო კელიური გადაწყვეტილება იყო, ვიდრე ეს და მრავალი შეცდომა. ეს რომელ პერიოდზე საუბრობთ? გამონებით ჯერ კიდევ 90-იანი წლების. ანუ ფესვები, მიზეზები საკმაოდ შორს მიდის. რა თქმა უნდა, ძალიან შორს მიდის. შორს მიდის ჯერ კიდევ მთლიანად მივყვებით ეს საბჭოთა პერიოდიდან მოდის მთელი ეს პრობლემები. როდესაც ადამიანებმა დაკარგეს რწმენა თავიანთი შესაძლებლობების და ინდივიდუალურმა ადამიანმა, როგორც ფერმერმა, სახე დაკარგა. ახლა რა მოხდა? მოხდა ის, რომ ადამიანებმა მიიღეს მიწა და ეს მიწა, თქვა, აიღოთ გექტარი და 2 მილიონი, შეუძლია თავისი ოჯახის გამოკვება მხოლოდ მაშინ, როდესაც იგი მაქსიმალურ მოსავალს მიიღებს. მაქსიმალური მოსავლის მიღება საკმაოდ რთულია. საკმაოდ რთულია. თქვა, ახლა აიღოთ ხორბალი, რომელიც ერთ-ერთი სტრატეგიული კულტურაა ქვეყნისთვის და ფერმერისთვისაც. ის იღირებულება ნუ დაახლოებით ტონა ღირს 300 400 დოლარი მერყეულს ხომ ისის თუ კარგი ხარისხის მოიწია. ისის თუ კარგი ხარისხი. მაგრამ ამ შემთხვევაში, ანუ რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ, ესაა მოცემულობა, ხო? ანუ არის ძალიან ბევრი წვრილი ფერმერი, არის დანაწევრებული, დაქუცმაცებული მიწა, რომელიც არარენტაბელურია და იდეაში ამაზე არის დაბალი. გაერთიანება უნდა იყოს ერთგვარად სტიმული და ამას თქვენ ეუბნებოდით წლების განმავლობაში, მაგრამ არერთიანებს. რატომ რა უშლის ხელს იმას, რომ ეს ფერმერები ერთმანეთს დაუკავშირდნენ? უშლის იმას, რომ ამ 30 წლის მანძილზე მთლიანად გაუტეხეთ სახელი ამ კოოპერაციულ მეურნეობებს ადამიანებს თვალში. მათ მემკვიდრეობით მიიღეს ის, რომ ადამიანებმა მიიღეს მემკვიდრეობით ის, რომ ეს კოოპერაცია მხოლოდ იმისთვის იყო, რომ კოოპერატივების სასოფლო-სამეურნეო საწარმოები საბჭოთა პერიოდში, რომ ქურდობისთვის შეეწყო ხელი. თითქოს 60-ათეული კოოპერატივები იყო და საბჭოთა მეურნეობები, რომლებიც მილიონერი იყო და მართლა ცხოვრება შეიძლებოდა იქ. და სადაც წესრიგი იყო ასეთვის. უმეტესობაში ეს ასე არის. უშველის თუ არა თქვენი აზრით, აი ეს კანონი რაც ახლა მიიღეს, სადაც საუბარია იმაზე, რომ თუ გინდა შენ ჩაერთო სამთავრობო პროგრამაში, რომელიც არც ისე ბევრია საბოლოო ჯამში, არ ჩანს ყოველ შემთხვევაში, რომ მნიშვნელოვნად ბევრია, აი მაშინ შენ მოგიწევს რაღაც კოოპერაციის, კოოპერატივის ფორმით ჩამოყალიბება. სხვანაირად დახმარების აღმოჩენა შეუძლებელია. ერთი აღებული ფერმერის, რომელსაც 1 ჰექტარი სახნავი მიწა აქვს ან არა აქვს, როგორ გნებავთ რამდენიმე ასეული 1000 ფერმერისთვის დახმარება აღმოუჩინოს სახელმწიფო. ანუ თუ კოოპერაცია შედგა, მერე შეიძლება საუბარი იყოს. მერე შეიძლება ლაპარაკი რომ რა თქმა უნდა, მერე შეიძლება რომ მართვა თუ ნებავთ ეკონომიკური, თუ ნებავთ ტექნიკური, თუ ნებავთ ცოდნის, ყველაზე რთული მაინც ეს ცოდნის მდგომარეობა შეგექმნა, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენმა ფერმერმა დღეს მემკვიდრეობით არაფერი მიიღო. თქვენ წარმოგედგინათ ყოლმეური ყოლწევრი, რომელიც მუშაობდა, ვთქვათ, იყო ერთ-ერთი ჭანჭიკი მის კონვეიერულ სისტემაში. ვთქვათ, ის იყო საკვებ ბრიგადაში და ისოდა მხოლოდ სიმინდის მოყვანა და სილოსად ჩადება. მეტი იმას არაფერი არ ეხებოდა წლიდან წლამდე. და უცბად ის ერთ დღეში გახდა ხეხილის, ვაზის, სათიბის, ბატონო, ბოსტნეულის მყვანის
Da, ეს ვთქვათ, მე შემდეგ აბლათ გარკვეულწილად ხსნის იმასაც, რომ აი ჩვენთან ვთქვათ, რაც შეეხება პროდუქტიულობას, ხო? 1 ჰექტარზე მოყავთ მაგალითად სოფლიო ბანკის მონაცემით 3ჯერ ნაკლები სტაფილო, ა ნებისმიერ სხვა ბოსნიურ ვიდრე სომხებს. სომხებს რა მოუვიდათ ასეთი? იქაც ხო იგივე გამეთარების გზა გაიარეს. იცით რა, ახლა მანდ ჩემის აზრით, ახლა მუშავია სომხეთში და ვიცი, ადამიან განსხვავებული მიდგომებია გარკვეულწილად. აი ვთქვათ კატასტროფული მდგომარეობა განსაკუთრებით ნათლად ჩანს თქვა შემილია სტაფილოზე თვილება როგორც მაგრამ ზესუმზირე რომელიც მოდის იურის ზეგანზე ძირითადად ურწყავ ზონაში საბჭოთა პერიოდში მოსავლენობა 1200 1400 კილოგრამია სოფლიოში საშუალო 2100-დან 2300 კილოგრამში მერყეობს და უკრაინიდან იყო ჩამოსული ერთ-ერთი ფირმის ხელმძღვანელი რომელმაც მითხრა რომ სარეკორდო იმაში 4900 კილოგრამია, ხოლო საშუალო მათ ფირმისთვის იმ ზონაში დაახლოებით ნალექების იმ რაოდენობის პირობებში რაც ჩვენთანა ეს 600-700 მეტრია წლიური. იმავე ზონაში მათი საშუალო 44100 რაღაცა ანუ მოკლედ. ზოგადად აღარ მახსოვს ციფრი. თქვენ წარმოგიდგენთ რა მხელა ეს არის და ჩვენთან დღეს ეს 600 კილოგრამია. ხო და აი სომხები როგორ ახერხებენ იმას რომ გჯობნიან სამჯერ? ახერხებენ ის რომ მართვის სხვა სისტემა, იცით რა იქ ცოტა განსხვავებული იყო. თავიდან ჯიშების შემოტანაში თქვათ წყვეტდა უშუალოდ მინისტრი ყოველგვარი სხვა რგოლების გარეშე პირდაპირ შემოქონდა კორუფციული რგოლების გარეშე წყდებოდა ესა. იმის გამო რომ ის სწყვეტდა უშუალოდ და სახელმწიფო იყო ჩარეული ფასდანამატები ამ შემოტანილ პროდუქტებზე. ანუ ესეც საჭირო არ გარკვეული რაღაც კონტროლის და რეგულირების მექანიზმები. იმიტომ რომ წეგან იყო ლაპარაკი იმაზე რომ პროდუქტების დაბინძურება. უმძიმესი მდგომარეობა ხვალ თუ ზეგ ვერ გავიტანთ კი დაგეურებს დებ შეხელშეკრულებს დებს რომ გავიტანოთ ვთქვათ ევროპაში ვთქვათ რუსეთში მაგრამ ყველა ამოწმებს მასში დაბინძურების მდგომარეობას. ხო წარმოიდგინეთ რა მდგომარეობა გვაქვს. ვთქვათ ვეტერინარის სამსახურში აუცილებელია რომ ის ვინც ყიდის ვეწამლებს სპეციალისტი იყოს ამ დარგის. გასაგებია. სანარეთა დაცვის მასში პესტიციდები იყინება და ერთ-ერთი იყინება და ერთ-ერთი ძალიან დიდი საფრთხის შემცველი პრეპარატებია. იქ ვისაც უნდა შეუძლია გაყიდოს. კეთილი, ანუ სისტემური პრობლემებია, რომელიც არის მოსაგვარებელი, მათ შორის თავრობის ხარისაც ამას ჩვენ ამბობთ. კოოპერაცია მნიშვნელოვანია, მაგრამ ეს რა თქმა უნდა არ არის. პოტენციალი უნდა გამოვიყენოთ, სხვანაირად არ ერთადერთი პანაცია არ არის. პანაცია, დიახ. კეთილი, დიდი მადლობა. მადლობა ამ ანალიზისთვის.